Kuldanis Meros of Probulish, some here on a bispat in the Sam Bispatish as Loki de Prometa, Damzim de Sarasam Toroborgan, Zetat, Armad Geneltada, Upleba, Dam Sultagans, Hada, with Gamurit Suliaris from Patimari, Arasakar, Saramet, some Hatisan, Romeli, Mesame, Queris, Mokala Kegos, Kartul Tihashir on a bit some hipatim, Sam Bispak, Suk, some Hatidan, Tech Maurabian, some Hupleba, Dam Solebisakar, Los Helis, Suplebis Armad Labs, Patimris Mokala Kobis, Dadgenis, that Sam Bispak is Sastra for Gamuzevisk and Motodaben. Kuldanis Merves აპრობილეში ეროვნებით სომეხი პატიმრის წამების გავრცელებული კადრების ნახვის შემდეგ სომხური დიასპორა ვარაუდობს რომ პატიმარი შესაძლოა არა საქართველოს არამედ სომხეთის მოქალაქე იყოს. Arasamtavrobo organizatsia mravaleroani sakartvelos tamjdomare Arnold Stepaniani ambobs rom somkhurianis dialekti romelzec patimari laparakobs sakartveloshi gavtselebuli somkhurisgan ganskhovebulia 99% chemi zlia gitkhrat rom es adamiani ar aris sakartvelos shvili didi albatobit aris somkhetidan იმიტომ რომ ის დიალექტი რომელსაც საუბრობს უფრო გავს სომხეთის აღმოსავლეთის ნაწილს. პატიმრის წამების ფაქტს უკვე ეხმაურებიან სომხეთში. ცნობილი უფლებადამცველი ჰელსინკის სამოქალაქო ასამბლეის ვანაძორის ოფისის კოორდინატორი არტურ საკუნცი მეცხრე არხთან საუბარში არ გამორიცხავს რომ საქმე მართლაც სომხეთის მოქალაქის წამებას ეხებოდეს. ჩანაწერები რომელიც გავრცელდა ყველა შოკში ჩააგდო ნაციონალურმა კუთვნილებამან ის თუ რომელი ქვეყნის მოქალაქეა პატიმარის სამწუხაროდ შეუძლია დამატებითი სიმწოვე და ნეგატივი შემატოს ამ ისტორიას საქმე შეიძლება სომხეთის მოქალაქესთან ჰქონდეს ამიტომ სომხეთის მთავრობამ ოფიციალური მიმართვა უნდა გაუგზავნოს საქართველოს ხელისუფლებას და პატიმრის მოქალაქეობის დადგენა მოითხოვოს ჩვენი საზოგადოებისთვის ეს ახალი გამოწვევაა ფაქტმა რაიმე ნაციონალისტური გამოხტომები რომ არ გამოიწვიოს ის მხოლოდ სამართლებრივ ველში უნდა იყოს შესწავლილი სახალხო დამცველთან არსებული ტოლერანტობის ცენტრის ხელმძღვანელი ბეკა მინდიაშვილი აცხადებს რომ ამ საკითხზე დღეს სპეციალურად შეკრებილმა ომბუდსმენის აპარატთან არსებულმა ეთნიკური უმცირესობების საბჭომ იმსჯელა. აუცილებელია რომ საბჭოს წევრები უშუალოდ იყვნენ ჩამული მონიტორინგის პროცესში რომელიც ამ კუთხით სწორედ ეთნიკური თუ ამ არაღნიშნულობა ეთნიკური იქნება თუ რელიგიური ნიშნით შეისწავლეს ვითარებას და საბჭოს წევრებმა ციხეების მონიტორინგის განხორციელების მოთხოვნით მიმართვა პრეზიდენტის სახელზე შეიმუშავეს.